Маша се добрунди цано се чрез мерме ძვირფასო телевагонებლებო და ძალიან მნიშვნელოვანი ის არის რომ ბატონი ბასას ასე ვთქვათ პრინციპული პოზიციის გამო ბევრად უფრო ასე ვთქვათ ციგნიერი გახდა ჩვენი გადაცემა და აი მეორე უკვე გადაცემა მიუძღვენით ისეთ საინტერესო და მნიშვნელოვან მოვლენას ჩვენს კულტურულ ცხოვრებაში როგორც არის ლაიფციგის ციგნის ბაზრობა, ანუ ბუხმესე. ბატონო, თქვენ უნდა გეთქვათ ბასას მეშვეობით საინტერესო გახდა გადაცემა და ბევრი ჩვენ ვეხევით ისეთ საინტერესო თემებს, როგორიც არის ბაზრობა. ეს ვიგულისხმებით. და უნდა გეთქვა, ციგნის ბაზრობა შესაძლოა მე მახსოვს იყო პერიოდი, როდესაც ციგნი და ბაზრობა ერთმანეთთან ცოტა ყურსხდებოდა ხოლმე ჩვენი ჩემი ყოველ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, უცოდინარობის და დაბალ განათლების გამო და აღმოჩნდა, რომ ციგნი არის ერთ-ერთი პროდუქტი, რომელიც უნდა გაიყიდოს და ციგნი არის კულტურული და ასე ვთქვათ, ემოციური ის არის, რომელიც ჩვენ უნდა ვისროლოთ სოფლიოში და არა მარტო სოფლიოში ისროლოთ, GBS-ში მწერლისაც. წერლისაც და ხოლმე გულში რომ მოხვდეს საქართველოს და ახსოვდეს. მოკლედ ჩვენ შეგვიძლია ამ თემაზე ბევრი ვისაუბროთ და გაცილებით საინტერესო იქნება საუბარი იმ ადამიანებთან, ვინც არის აი ამ ასე ვთქვათ ლაიფციგის ბაზრობის ორგანიზატორი, ქართული მხრიდან და მონაწილე ერთ-ერთი. ეს გახლავთ ქალბატონი დიამეტრეველი, რომელიც არის ციგნის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი. მაგას ხალხთან დემობზანებისთვის და ბატონ გიორგი ლობჟანიძე, პოეტი, მთარგმნელი, თქვენს დიდი მადლობა მობზანებისთვის და პირველი ესეთი ერთი შეხედვით პრინციპში ყველაზე მარტივი შეკითხვა ხანდახა ყველაზე რთულია ხოლმე, ხო? პასუხს გასაცემად. რატომ არის საინტერესო ჩვენთვის ლაიფციგის ციგნის ბაზრობა? პირველ რიგში მოგესალმებით. შეიძლება არ იყოს საინტერესო. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიდი მადლობა, რომ გადაცემა ბასას ინიციატივით თუ სარედაქციო კოლეგიის ინიციატივით ნამდვილად უფრო მეტად არის ლიტერატურაზე ორიენტირებული, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისთვის და მსმენელი აუდიტორიისთვის. ბაზრობებსაც შეეხება, ჩვენ გერმანიაში წარმოდგენილი ვართ ორ უმსხვილეს წიგნის ბაზრობაზე. ერთი გახლავთ ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა, რომელიც ტრადიციულად ოქტომბერში იმართება, თუმცა ლაიფციგის წიგნის ბაზრობა, რომელიც ასევე ყოველწლიურად მარტის თვეში იმართება, ის ოდნავ განსხვავებული ფორმატისაა და მისი მიზნები და ამოცანები ოდნავ სხვანაირია. აქ იგულისხმება ის, რომ ის უფრო მეტად არის ლიტერატურაზე ორიენტირებული, უფრო მეტად არის საფესტივალო ხასიათის, აქ უფრო მეტი ავტორი, უფრო მეტი ახალი გამოცემა, პრეზენტაცია, დისკუსია იმართება როგორც ბაზრობაზე, ასევე ქალაქში, მაშინ როცა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა უფრო მეტად არის ორიენტირებული საავტორო უფლებების ყიდვა-გაყიდვაზე, ის უფრო მეტად ბიზნეს ორიენტირებული სივრცეა, თუმცა ორივე არის მნიშვნელოვანი წიგნის ბაზრობა, აი ამ დიდ საგამომცემლო ბაზრობების რუკაზე. და აუცილებელია იმის შეხსენება მაყურებლისთვის, რომ ლაიფციგის წიგნის ბაზრობაზე წიგნებთან ერთად წარმოდგენილია ავტორები. სხვადასხვა ჟანრში მომუშავე ადამიანები, ეს იქნება ესე პოეტები, მთარგმნელები, დრამატურგები, მწერლები და გამომცემლებიც, ხო? ამიტომ, როდესაც ქალბატონი დი ამბობს, რომ უფრო ორიენტირებულია ლაიფციგის წიგნის ბაზრობა მწერალზე და ადამიანზე, ვინც ქმნის თავად წიგნს, ეს მართლაც ასეა, იმიტომ რომ ბევრი ლექცია დაგეგმილი და ბევრი შეხვედრა დაგეგმილი ქართველი ავტორების გერმანიაში. ერთ-ერთი ბატონ გიორგია, თქვენთვის რა არის ეს ბაზრობა გიორგი და რას აპირებთ ლაიფციგში? დაგეგმოთ. ჩემთვისაც დიამ პრინციპში ამამწურავად უპასუხა, ერთი ის არის ერთი მომენტი, რომ ჩვენ ასე ვთქვათ 2018 წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი ქართული ლიტერატურისათვის, იმიტომ რომ საქართველო იქნება მასპინძელი ქვეყანა და ამიტომ ნებისმიერი წიგნის ბაზრობა ახლა ევროპული მასშტაბით ვთქვათ და ამ ბაზრობებში მონაწილეობის მიღება ჩვენ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენთვის როგორც ქვეყნისთვის, თორე ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი ძალიან ბევრს მუშაობს. მე წლების განმავლობაში ვიყავი ამ ცენტრის საკონსულტაციო საბჭოს წევრი და უბრალოდ იცით რა არის, ხელჩართული ბრძოლა გქონდა ხოლმე ხანდახან, მაგრამ დავინახე, რომ ეს ადამიანები რამდენს შრომობენ იმისათვის, შეიძლება უხერხულია აქვე ზიზდია, მაგრამ არ მერიდება, იმიტომ ფაქტია. რამდენს შრომობენ იმისათვის, რომ ქართული ლიტერატურა გაიტანონ ევროპაში და წარადგინონ ისე, როგორც ამ ლიტერატურას ეკადრება. ამიტომ
ხშირად არის ხოლმე რომ ქართული წიგნის ეროვნულ ცენტრშიც მაგალითად ისმება შეკითხვა ვინ უნდა წავიდეს ამბაზრობაზე ვინ წარადგინოს ქვეყანა და რასაკვირველია ცენტრი ცდილობს რომ მაქსიმალურად ფართოდ იყოს წარმოდგენილი ქართული წერლების სპექტრი რეალურად წავიდნენ ის ადამიანები ვისაც შეუძლია კომუნიკაცია ვთქვა ევროპულ ენებზე შეიძლება შესანიშნავი წერალია მაგრამ იქ ასე ვთქვა ვერ დაილაპარაკებს და ვერ გააგებინებს თავის გულის ნადებს და სხვასაც ვერ გაუწევს რეკომენდაციას მაგრამ ვცდილობდით ყოველ შემთხვევაში ჩემი საბჭოში ყოფნის პერიოდში ასე იყო და ალბათ ასე გაგრძელდებოდა იმიტომ რომ ამის ყველაფრის მოთავე დია იყო რომ ყველა ყოფილიყო არავინ ვინც კი მნიშვნელოვანია რაღაცას აკეთებს ქართულ ლიტერატურაში და მით უმეტეს სახია ჩვენი ლიტერატურისა ყველა ყოფილიყო წარმოდგენილი. ახლა იქ არის ხოლმე ლაპარაკი იმაზე რომ ჩვენ გვთხოვენ უცხოური გამომცემლობები. რა საკვირველია ქართული მომენტი მოგეხსენებათ თქვენ იმარჯვებს ხოლმე ისიც ვისაც ვთქვათ აქვს ესეთი მიდგომ-მოდგომის ნიჭი არ ვიტყვი ჩალიც და რეალურად შეიძლება ამაზე კიდევ იმსჯელოთ რომ როგორ შეიძლება გავიტანოთ ავტორები რომელსაც უბრალოდ ძალიან კარგი ავტორია, მაგრამ არცალია საკუთარი წერს ბატონო და არცალია მენეჯმენტისათვის ელემენტარულად. ან არ იცის უბრალოდ. და ამიტომ არ იცის იმ გერმანელი გამომცემელი იქნება თუ ევროპელი გამომცემელი ზოგადად ვინ არის ეს მწერალი. ხა მაგალითად ისეთი აღიარებული მწერალი როგორიც ნაირა გელაშვილია ვთქვათ ხო და გერმანისტია თვითონ შეუძლია თავისი ნაწარმოებების ყველაზე უკეთესად თარგმნა, მაგრამ წერლის ბედისწერა არის მისი ენა. ის ამენაზე წერს და ეხლა პირველად ითარგმნა ნაირას დიდი ნაწარმოები, რომანი და გაოგნებული ვარ გამოხმაურებით, იმიტომ რომ მე ყველაფერს ვკითხულობ თითქმის რაც იწერება, ეს არის უპირობო აღიარება. ციტრარის ყოველდღიურად თითქმის დღიარ გავა რომ არ დაიწეროს გერმანულ წამყვან ლიტერატურულ ჟურნალ გაზეთებში რომ ეს რამ წერალი აღმოაჩინოს. ნუ ბოდიში გაგაცხადებ გიორგი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის წარმოედიოთ იმის ფონზე როდესაც ჩვენ ყველას წუხთ რომ გამოავლინეს რაღაც ჯგუფი დამნაშავეების ხო ყველა თვე არ გავა რომ გერმანიაში ქართველებმა არის ახელოვნება ასე ვთქვათ ჭყალებში თავი და უცბად აღმოჩნდება რომ ქართველები ვართ წერლები, პოეტების ქვეყანა, ეს არის კინემატოგრაფისტები, აგერ ბერლინში არაჩოლული წარმატება. საკურველი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, რომ თან მით უმეტეს ეს კონკრეტულად ახლა ნაირას ეს რომანი ეხება გერმანულის მასწავლებლის მოგონებებია თავის პირველ სიყვარულზე, უკვე ასე ვთქვათ, კარგახის მერე უბრუნდება და ეს ერთ გერმანულ გაზეთში ტიტრი იყო ასეთი, სათაური იყო, გერმანულ ის გაკვეთილი როგორც თერაპია ასე ვთქვათ და მათთვის ეს აღმოჩენა იყო რომ აი ასეთ დონეზე კითხულობენ თურმე საქართველოსი რილკეს ვთქვათ და ამ რომანის მეშვეობით თავისი კულტურა აღმოაჩინეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი სხვისი დანახული სხვისი დანახული ახლა ეს მაგალითი რატო მოვიტანე ჯერ ერთი იმიტომ რომ ძალიან სასიხარულოა და მე რეიცით რა არის ჩვენ ყოველას უნდა შევულწყოთ ხელი რომ ინფორმაცია მივაწოდოთ მაქსიმალურად ვინ რას აკეთებს საქართველოს ქართველოსი და ყველა თაობა იყოს წარმოდგენილი. მაგალითად, განსაკუთრებით ძნელია პოეზიის თარგმნა, იმიტომ რომ არის ავტორები, თავისთავად შეიძლება ძალიან კარგი ავტორები, რომელიც ითარგმნება უცხო ენაზე და ემორჩილება ამ თარგმას, ვთქვათ, ქართულადაც როცა თარგმნი, ზოგი შეიძლება ძალიან დიდი ავტორი იყოს, მაგრამ ის არ დაგემორჩილოს თარგმნას. ანუ არსებობს ავტორები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია, ვთქვათ, იმ ენაზე, მაგალითად ქართულ ლიტერატურაში და შეიძლება თარგმანის პრობლემა დადგეს. მაგალითად, როგორ უნდა ახლა მკითხულობდი უბრალოდ ვახტანგ ჯავახაძემ 80 წლის პოეტმა გამოსცა ციგნი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ საეტაპოა, ასე ვთქვათ, და მკითხულობდი, ესე იგი, და თან უკვე ამ თვალითაც ვკითხულობ ხოლმე, რომ როგორ გინდა ეს ყველაფერი თარგმნო ისე რომ მთელი წიგნი არის კარგი საჭადრაკო პარტია, აი დიდოსტატი მოჭადრაკის შესრულებული კარგი საჭადრაკო პარტია. მაგრამ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ აი სწორედ ესეთი ნიმუშები გავიდეს იქ, ვთქვათ, ამაზე გავაკეთოთ აქცენტი, ეს ინფორმაცია მივაწოდოთ. ეხლა მე ჩემი ფუნქცია იქნება იქ, ვთქვათ, ქართული პოეზიის ახალი მიმართულებების და საერთოდ ქართული პოეზიის მდგომარეობაზე, ვთქვათ, ჩემი დამოკიდებულება
დამოკიდებულებას გავაცნობ იქ გერმანელ გამომცემლებს და პუბლიკას და მე ვფიქრობ რომ ეს იქნება საინტერესოც და ჩემი მოღვაწეობა კი არა ზოგადად ვთქვათ აი ამ გასაგებია მე თვითონ ახლა ამ შემთხვევაში თქვენ ესეთ ლიტერატურულ პასაჟებში შეხვედით და მე უბრალოდ როგორც აი უბრალოდ მოვკვდავი რაღაც ვფიქრობ ხოლმე ეგრეთ წოდებულ რაღაცა ну бизнес ვერ დავარქვა მაგრამ რაღაცნაირად გიორგის უსმენდი ამ ციგნის როგორც პროდუქტის მე მეწოდება ხო რაღაც ეს გასაგებია რომ ერთი არის იგივე ენაზე არსებული მოდი ასე ვთქვათ სივრცე ანუ საქართველოსში მისი გაყიდვა და მეორეა როგორმე ვთქვათ იმ დიდ სივრცეში რასაც ამ შემთხვევაში არის საქართველოსში მე უბრალოდაც არ ვიცი და როგორც დილეტანტი ვკითხულობ აი ვთქვათ ეგრეთ წოდებული ლიტერატურული აგენტის ფუნქცია განსაზღვრული ჩამოყალიბებული რამდენ მაგალითად კინემატოგრაფში ვთქვათ ну მე ვიცი რომ და მე თვითონ მონაწილეობ როგორც ვთქვათ პროდიუსერი ხო ადამიანი რომელიც გარკვეულ რაღაცა პასუხისგებლობას იღებს რაღაცა ამ პროდუქციის სადღაც მიტანამდე აი ამ შემთხვევაში ვთქვათ საქართველოში როგორ არის არ ვძდეა თქვენ ეგება უფრო პირველ რიგში მინდა აღვნიშნო რომ ქალბატონ ნაირა გელაშვილის წიგნზე ითქვა და არ შემიძლია ვთქვა რომ ლაიფციგის წიგნის ბაზრობაზე სადაც გიორგის ეკნება არაჩვეულებრივი დისკუსია დარწმუნებული ვარ ქართულ პოეტებთან ერთად ქალბატონი ნაირას წიგნი რომელიც ჩვენ წიგნის მხარდაჭერით გამოიცა ზეც ბატონ გიორგი საუბრობდა ქალბატონ ნაირასთან ერთად ამ წიგნზე დისკუსია გამართება ლაიფციგის ბაზრობის ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ფორმატში ეს არის ბლაუსოფა სადაც მიწვეულნი არიან ყველაზე მაღალი რანგის და წონის მწერლები და ამ ფორმატში ეს დისკუსია, გამართული დისკუსია გადაიცემა ლაივ რეჟიმში გერმანიის წამყვან ტელევიზიაში, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის პირველი ქართული მწერლის მონაწილეობა ამ ფორმატში, რაც არის ძალიან საპასუხისგებლო და ასევე ძალიან დიდი პატივი. რაც შეეხება თქვენს კითხვას ლიტერატურის აგენტების ინსტიტუტთან დაკავშირებით, ეს ინსტიტუტი ფაქტობრივად საქართველოში როგორც დამოუკიდებელი ბიზნეს რაღაც ერთეული არ არსებობს. ქართული გამომცემლები ითავსებენ ამ ფუნქციას, მათ ყავთ გაყიდვების მენეჯერების ავტორო უფლებებში და გამომცემლები მე მიუხედავად იმისა რომ მათ აქვს ძალიან ბევრი პრობლემა თავიანთ საგამომცემლო სფეროში მაინც ახერხებენ ამ ურთიერთობების დამყარებას უცხოელ გამომცემლებთან მაგრამ ქართული წიგნის ეროვნული ცენტრი თავის თავად ითავსებს ამ ფუნქციას და ამ დიდი პროექტის ფარგლებში ზოგადად ცენტრის ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ქართული ლიტერატურის პოპულარიზაცია საზღვარგარეთ. ჩვენი ვებგვერდით, სადაც არის განთავსებული ქართული ლიტერატურის ავტორების ელექტრონული ბაზარი, ჩვეულებრივი და სრულყოფილი არ არის სამწუხაროდ და ივსება. ყოველ წელს ჩვენ ბაზრობებზე წარდგებით ახალი საავტორო კატალოგებით, სადაც შესულია ქართული ავტორების და მათი ახალი წიგნების შესახებ ინფორმაცია. ეს არის ინგლისური კატალოგების ჟანრობრივი. და ჩვენი თანამშრომლები, ძალიან მაღალი დონის პროფესიონალი თანამშრომლები და მე ვამაყობ ჩემი გუნდით და ბატონი გიორგი დამეთანხმება ამაში, ისინი თავის მაქსიმუმს აკეთებენ, რომ ნამდვილად ქართულმა ლიტერატურამ იპოვოს თავისი ძალიან მაღალი დონის მკითხველი საზღვარგარეთ და მე ჩემი მხრივ მინდა ვთქვა, რომ ლიტერატურა არის ის სავიზიტო ბარათი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი კულტურის, რომელთაც ნამდვილად უნდა ვიამაყოთ და ფრანკფურტის ბაზრობაც, როგორც ლაიფციგის ბაზრობა, აი ამის სარბიელს და ამის საშუალებებს. ხო, რა ძალიან მნიშვნელოვანი თუ გნებავთ, იმიტომაც რა თქვენ როგორც ჩვენს მაყურებელს პირველ რიგში გააცანით, ეს წაადგება არა მარტო ქართულ მწერლობას, თვითონ ქვეყნის იმიჯია, ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ხოლმე რა ჯაჭური რეაქცია იდეაში, ხა მე ნუ გასაგები ეგოისტი ვარ მე და ამიტომ ისე უყურებ, რომ ამას მიყვება კინო ქართული ამას ბევრი თეატრი და ბევრი სხვა რამ რომელიც მნიშვნელოვანია თუ გინდ იმ ვიზა ლიბერალიზაციის გზაზე რომელსაც ასე ველოდებით და აი რაღაცა უკვე რაღა დარჩა ხო თითქოს იმიტომ რომ ეს გადაბმულია ერთი მეორეზე ლიტერატურა პირველ წყარო შეიძლება თავისთავად და უძველესიც და მომავალისა მაგრამ ყველაფერი მნიშვნელოვანი როგორც ლოკომოტივია ეხა იგივე ეს ფრანკფურტის ბაზრობა და ნუ ლაიფციგიც თავისთავად ხო ფრანკფურტის ბაზრობაზე ძალიან სიმბოლურია რომ ჩვენ ვართ როგორც ქვეყანა საპატიო სტუმარი ქვეყანა მაგრამ ეს არის წიგნის ბაზრობა შესაბამისად ქართველი ავტორები მთარგმნელები
ლიტერატურა არიან ელჩები ქართული ლიტერატურის იქ და ამხრივ სხვა დანარჩენ დარგებს ხო სახელოვნებო სხვა დარგებს აძლევენ საშუალებას რომ ახალი ბაზრები ახალი კარებები შეაღონ და მაქსიმალურად დიდი აუდიტორიაზე საერთაშორისო აუდიტორიაზე იყოს მაქსიმალური წვდომა და საქართველოს და ყველაზე საუკეთესო ნაწარმოებების და სხვა კულტურის სხვა დარგების ნამუშევრების შეთავაზება. და არ უნდა დაგვავიწყდეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ და ნელ-ნელა გადავედით ახლა მეორე თემაზე ამ გადაცემის ფრანკფურტზე, რომელიც გველის მომავალ წელს. არ დაგვავიწყდეს, რომ ჩვენ საქართველოს წარუძგებით არა მარტო დიდი გერმანელი ერის წინაშე, არამედ ამ გერმანიაში, ამ ფრანკფურტში ჩამოდიან თემი სოფლიოდან წარმომადგენლები და ამ სოფლიოს წარმომადგენლებს მიაქვს ცოტა საქართველოს თავისთან. წარმოიდგინეთ, თითო წიგნი პატარა საქართველოს მიაქვს, არ ვიცი, მაროკო, ირანი, ავსტრალია ვახსენეთ წინაბლოკში და ასე შემდეგ. და ეს ხო ხვდებით რა არის? სულ ადრე აყო პრობლემა ხოლმე, როდესაც უცხოეთში მოხდებოდით, რომ 10-15 წელიწადში რომ ერთი წიგნი გითხარითო, გვეუბნებოდი ხოლმე, რომ წავიდე და ვიყიდოთ ქართული. კი იძახით რომ 15 საუკუნოვანი ქართული ლიტერატურა გაქვთ, მაგრამ ერთი წიგნიო რომ წავიდე და ვიყიდო და არ იყო 15-20 წელი. ეხლა ძალიან ბევრი. ეხლა უკვე შეხვდა და 30-მდე, 30-მდე. დევს მაღაზიაში. 50-მდე წიგნი უკვე აი ამ ბოლო 5 წელს განმავლობაში გამოიცა. წარმოგიდგენთ, აი ყველა ვინც ეხლა უყურებს ბოდიში გადაწყვეტე, შეგიძლია თუთხრათ ახლობლებს, მეგობრებს, ნათესავებს, ვინც არიან უცხოეთში ან თქვენ, რომ საქართველოს წარმოდგენილია ევროპაში. და არა მარტო ევროპაში წიგნებით და შეგიძლია რომ დაიწა სად არის საქართველოს რა ვართ ვინ ვართ უთხრათ რომ შევზანდით ბატონო უთხარით გიორგი შენ ავტორ და მოგიძებნიან არაჩოლო მწერდებს ხო ეს და ბოდიში გიორგი შენ ავტორ ავტორ გიორგი შენ ავტორ ან მოგეთ უთხრათ როგორ არის ირანულად ქართველი მწერალი თქვა ნესანდე გორჯი გორჯი ნახდა გორჯი ნახდა კარგი გაგაცხვეტეთ ნუ ემოციური თემაა ძალიან და მიხარია ხოლმე რომ საქართველოს კარგი ამბები ისმის და ყველას მაგრამ მარტო თქვენ ბატონო ბასა მეც მიხარია განსაკუთრებულად უნდა აღინიშნოს ალბათ ისე უბრუნდები ცენტრს, ახლა თქვენ რომ ალბათ გინახავთ ის, მაგრამ მაყურებელმა შეიძლება არ იცის, თვითონ ამ ცენტრის ვებგვერდიც კი არის სანიმუშო ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა მნიშვნელოვანი და ნელ-ნელა ივსება ეს კატალოგი, ყველა მნიშვნელოვან ქართველ მწერალზე დევს უკვე ინგლისურად ბიოგრაფია, ძირითადი ნამუშევრები და ფრაგმენტები მისი შემოქმედებიდან. ანუ უცხოელს აქვს შესაძლებლობა, რომ თუ კი დაინტერესდება რომელიმე მწერლით, თავიდან პირველადი და ზუსტი ცნობები მიიღოს ამ საიტის მეშვეობით. ნუ 30 წიგნია გამოცემული, ეს მთლიანად 30-მდე წიგნია გამოცემული, მთლიანად ამ ცენტრის დამსახურება ლამის, იმიტომ რომ ეს ცენტრი აინტერესებს, ასე ვთქვათ, უცხოელ გამომცემელს, ძირითადად ეს არის შუამავალი. რომ თავი არის ის, რომ ყველაზე კარგი, თუ კი ვინმეს უნდა რომ გაიცნოს ქვეყანა, ყველაზე კარგი შუამავალი არის წიგნი. იცით რა, როცა მე წარმოდგენა არ მაქვს, ვთქვათ, რომელიმე ქვეყანაზე ან კულტურაზე, თუ კი არის ასეთი რაღაც, ვინტერესდები პირველ რიგში მისი მწერლობით და ესეც ბუნებრივია ალბათ თანამედროვე ლიტერატურით და იქ არის მოთხოვნა ხოლმე, რომ ჩვენ კი გვინდა რომ ძალიან გავიდეს ჩვენი კლასიკა და ეს არის ის, რითაც თავი უნდა მოვიწონოთ მართლა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში პირდაპირ ეთხოვენ რომ უნდათ ცოცხალი ავტორები და უნდათ დღევანდელი ვითარება რა იწერება და რა იქნება. ახლა მე არ მიმაჩნია ეს პრინციპი სწორად, იმიტომ რომ იქ რაღაცა ქრონოლოგიური ის უნდა იყოს დაცული, რომ საიდან მოვიდა ეს წერლობა, როგორ განვითარდა, თუ კი სიღრმისეულად დაინტერესდა. თუმცა ხა ბოდიში გაგწოდე რობაქიძე ითარგმნა ხო? შარშან თუ შარშან. რობაქიძე ითარგმნა უკრაინულ ენაზე, რომ ახლა გერმანულად ცოტა ხანში გვექნება ჩხეიძის ბორიაყი. ოთარჯიაძე, რომლებიც სამწუხაროდ არ არიან ცნობილი, ჯავახიშვილი ძალიან ვრცელი სია, ჩვენს ვებგვერდზე განთავსებულია 150-ვე წიგნის შესახებ ინფორმაცია, რომელიც ჩვენ ცენტრის მხარდაჭერით უკვე ითარგმნა და 2018 წლისთვის ჩვენ ბაზრობაზე საერთაშორისო აუდიტორიის წიტაში 300-მდე ну წარმოიდგინეთ ზეფასო მაყურებლებო რომ ესე იგი 300 ქართველი ავტორი ქართული წიგნი მოდი ესე ვთქვით რომ ზოგი ავტორის რამდენიმე წიგნია წარმოდგენილი გერმანიაში ეს არის
სამა სარაგოზე მეტი ძალა მე მგონი არა ну დღევანდელ სამყაროში ის შედარება იყო ბასა იმიტომ რომ რეალურად ვთქვათ ჩვენი ძალა ეხლა მე სულ ახახან დაუბრუნდი ეგვიპტიდან და იქ იყო ხოლმე ასეთი რიტორიკა რომ დღეს რა აქვს ეგვიპტეს ისეთი რითაც შეიძლება თავი მოიწონოს ეს არის მეცნიერება ლიტერატურა და ჩვენ მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ გავიტანოთ ეს და დავანახოთ თავი მსოფლიოს თუ კი ამხელა ეგვიპტე ამხელა შესაძლებლობების ეგვიპტე ამას ამბობს მითუმეტეს საქართველოს ახლა ვთქვათ ჯერჯერობით სამწუხარო ჩვენ არა ვართ ისეთი განვითარებული ქვეყანა რომ მანქანები ავაწყოთ და ამ კონკურენცია გავუწიოთ მაგრამ რითაც ნამდვილად თანაბარ დონეზე ვართ ვთქვათ და შეგვიძლია პარტნიორობა ევროპასთან ეს ნამდვილად არის და არ არის ეს რაც კარგები ვართ ქართველები ნამდვილად არის დიდი ქართული ლიტერატურა. Ну, ეგვიპტელების შემთხვევაში мамლუქობას, ასე ვთქვათ, შეხსენება ქართველებს გვაქვს. უნდა წარმოვიდგინოთ, ოპტიმიზმი უნდა ზეგიდო და გადასვლა. არა, მე მინდოდა უბრალოდ კითხვა ასეთი რამის, რომ გავუტანდია ისე რაღაცა კარგი პერსპექტივა დახატა, რომ არის თქვა, შეიძლება მე სულ სამხომე კითხო, ჩვენ როლები განაწილებული გვაქვს, არო კეთილი და ბოროტი პოლიციელის სქემა გვაგაგებული, ნუ ბასა როგორც კეთილი. თქვენს არაფერ ბოროტი. არა, არა, მე ამას ვთამაშობ ამ როლს, მაგრამ მაინტერესებს, აი თქვა თუ არის ამისი პერსპექტივა რომ აი საქართველოს რაც გიორგი მძანა რომ ჩვენი ემოციებიდან, ამბიციებიდან, ქართველიზმიდან აი ასეთი ტიპის ბაზრობა იყოს თქვა ერთ-ერთი, ნუ რაღაც პროექტი ჩვენ შემთხვევაში. რაც შეეხება საქართველოსში მსგავსი ტიპის ბაზრობის დღეს არ ვიძახი და ხვალდილით მაგრამ დიახ, მსგავსი ტიპის ბაზრობის ორგანიზებას თქვენი ცით საქართველოსში რამდენიმე წიგნის ფესტივალი იმართება სხვადასხვა დროს გამომცემელთა ასოციაცია ამას ძალიან კარგად უძღვება იყოს საუბარი რომ შეიძლება და გაკეთებულიყო აჭარაში ვთქვათ რაღაც ესეთი Black Sea Book თუმცა გამომდინარე იქიდან რომ სტამბულში ასევე არის საკმაოდ მნიშვნელოვანი დიდი ბაზრობა, რომელიც ასევე შავი ზღვის პირეთის აუზს ფარავს. შესაბამისად ეს პროექტის გეგმა არის კარგად შესამუშავებელი. ბაზალეთის ფაზგადავიდა. და ბაზალეთის და მუსიკა რამენ აღარ არის კონკურენტი. მე ვფიქრობ, რომ ქართული ლიტერატურის აი ესეთ პლატფორმებზე, როგორიც არის ფრანკფურტი, წარმატებულად განხორციელებული პროექტების შემდეგ და სხვა ქვეყნებში, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეიძლება გავხდეთ საინტერესო მსოფლიო საგამომცემლო სივრცისთვის და მას შემდეგ, რაც ჩვენ შევთავაზებ უკვე შემდგომში ჩვენ პროდუქტს, მათ უკვე ეცოდინებათ ძალიან ბევრი საქართველოს შესახებ და დიდი სიამოვნებით მიიღებენ მონაწილეობას. ამისთვის საფუძველი არის მოსამზადებელი საკმაოდ შემოტევადი. როგორც საფრთხეს არის რასაკვირველია, დიახ, იმიტომ რომ ეს ჩვენი სტუბრობა ამ ბაზრობაზე შეიძლება აღმოჩნდეს როგორც ძალიან კარგი საშვი ევროპაში, ასევე შეიძლება იყოს პირიქით, თუ კი არასწორად ჩატარდა იქ და ვთქვათ ვერ შევძელით ჩვენ ამ ტვირთის აწევა, შესაძლოა კარგა 20-30 წლით დაგვეხუროს საერთოდ ევროპული ბაზარი, ევროპული ინტელექტუალური ბაზარს გულის ხო. და ბოდიში იორი და რას ნიშნავს თქვათ ის ქიფათი რა არის? უბრალოდ იცით რა, ვერ დააინტერესო თქვათ ევროპა შენი პროდუქციით, ვერ მოახერხო ამ ყველაფრის აკუმულირება და ერთ ძალიან ცოტა დრო რჩება ის ამ ბაზრობამდე და რეალურად ეს უნდა იყოს სახელმწიფო ზრუნვის საგანი. ხო, მე იმიტომ ვიგიცო რომ ჩავთვალე რომ ვარია მწოდნე იცით რა, საქართველოსში არის ესეთი სიტუაცია, რომ ამბიცია ბევრს აქვს, ვთქვათ და ზოგჯერ გამართლდება ხოლმე, ზოგჯერ არა, მაგრამ ადამიანი, რომელიც მუშაობს კარგახარმი ამ თემაზე, ესე იგი, მისი შესაძლებლობები მაქსიმალურად უნდა გამოიყენო, გვერდში დაუდგე და ყველაფერი გააკეთო იმისათვის, რომ არა ვიღაცა კონკრეტული ადამიანისათვის, არამედ ქვეყნის იმიჯისათვის, ვთქვათ. პირველ რიგში. უნდა წარმოვიდგინოთ ასეთი რამ, რომ ნუ ჩვენ გასულკვირას ყავდა მინისტრის მოადგილე, რომელმაც ასე ვთქვათ წარმოადგენენ ნაწილობრივ გეგმები სახელმწიფოსი და თქვა რომ სახელმწიფო ჩართული ამ პროექტში როგორც ფინანსურად ასევე ინტელექტუალურად ამიტომ ამ მე ვფიქრობ რომ ჩვენ წავდგებით ისევ აუცილებელი სხვა გზა არ გვაქვს მეტი გზა არ არის ამიტომ რამდენადაც საინტერესო ეს ფორუმი ქართველებისთვის საქართველოსთვის იმდენად სახიფათოა ხო არ შეიძლება რომ იქ რამე პატარა წუნი მოგვივიდეს მაგრამ ასევე მნიშვნელოვანი კიდევ ის ფაქტორი რომ უნდა წარმოვიდგინოთ რომ აი სადღაც წავიკითხე შემიძლია თუ ვცდები რომ ინგლისში წელიწადში გამოდის დაახლოებით 3000 წიგნი
გერმანიაში 5. გერმანიაში გამოდის 5000 წიგნი. აქ არის თარგმანიც, აქ არის რომანიც. ხო, მაგრამ ინდოეთში იკეთება 5000 ფილმი. ახლა ამ ლოგიკით არ ნახე ახლა რას ვამბობ, რისკე მიმყავს და წარმოგიდგენთ ჩვენი 300 წიგნით. ხო, 2018 წელს. ისე უნდა წავსდგეთ, რომ მარტო გერმანია ხო არ არის, ხო ჩვენ 18-ში გვაქვს მოცემული, თორე წელს საფრანგეთია. მომავალ წელს ორი წელი, ანუ ჩვენ ვარ ძალიან ესე თქვა სუპერ კონკურენტულ გარემოში და ამიტომ 10-მაგათ 100-მაგათ უნდა ამ მოწოდების სიმაღლეზე ვიყოთ, არ მეთანხმებიდია. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მაქსიმალურად არის მობილიზებული ყველა ის ორგანიზაცია და ის სტრუქტურა, რომელმაც უნდა თავისი ომის წილი გაწიოს ამ დიდ საქმეში. ჩვენ მაქსიმალურად ვწნობთ მთავრობის მხარდაჭერას ამ კუთხით. აი ეს წუთია დასრულდა, ძალიან საინტერესო შეხვედრა მინისტრთან, მივიღეთ კონკრეტული დავალებები, იცით, რამდენიმე დღეში მივემგზავრებით ფრანკფურტში და უკვე ვიზიტის დასრულების შემდეგ ჩვენ უნდა კონკრეტული გეგმით წავსდგეთ საზოგადოების წინაშე და დარწმუნებული ვარ, რომ იმედები გამართლდება. ჩვენი ცენტრის კუთხით რაც შემიძლია გითხრათ, ჩვენი ცენტრი და ჩვენი გუნდი მაქსიმუმს აკეთებს თავის კოლეგებთან ერთად და მწერლებთან ერთად, გამომცემლებთან ერთად, რომ ქართული ლიტერატურა იყოს ღირსეულად წარმოთქმული. ამ ოპტიმიზმურ ნოტზე და სანამ აი ბოლო ნოტს დაახკრავ კლავის, მინდა აუცილებლად ფილმზეც, ფილმ კინემატოგრაფსაც შევეხო და მომავალი გადაცემები დაუთმოთ ქართულ ფილმის წარმატებას. აი ეხლა კი შეგიძლია ბოლო აკორდი აი. არა, მე ამას იმით ვეთანხმები ბატონ ბასასაც, რომ ჩვენ კინოზეც გვექნება. მალე დიდი მადლობა ძვირფასო ტელემაღლუთ, დიდი მადლობა თქვენ მოგზაურობისთვის და იმედია რომ ჩვენ გავიმარჯვებთ. დიდი მადლობა. ახალგაზრდა, დიდი მადლობა. კარგად ზამთრობთ.